ახლა უნდა წარგიდგინოთ ჩვენი სტუმარი ძალიან საინტერესო და ენერგიული ადამიანი ნათია ქანთარია, რომელიც კომპანია სუფთა სამყაროს დასუფთავების ბლოგის წამყვანი გახლავთ, თუმცა მოგძანდით ნათია ჩვენს აქეთ. თუმცა ძალიან მომწონს მე სახელი სისუფთავის მენეჯერი, ესე რომ გიწოდოთ. კი ბატონო. სისუფთავის მენეჯერი სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა. მოსალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მე მესალმები თქვენს ტელემაყურებელს. დღეს ვისაუბრებთ საცხოვრებელი ფართის დასუფთავებაზე. მაინტერესებს თქვენ რატომ ასუფთავებს სახლს, რა ემოციებს იწვევს? ბევრს არ შემოაროს დასუფთავება, მაგრამ ნერვებს ამშვიდებს პირველ რიგში. კი, ანუ მეც მიყვარს დასუფთავება და ამიტომ ვარ ამ საქმით დაკავებული, მაგრამ ზოგიერთს არ უყვარს, თუმცა შედეგით კმაყოფილია. მე თავის უყვარს ყოფნა, ანუ იწვევს კომფორტის შეგრძნებას, სტუმართანაც არ გვერიდება, რომ მოვიწიოთ ვიღაცა და ამიტომ დღეს ვისაუბრებთ ამ თემაზე და შეიძლება რაღაც მეცნიერებასთან არ არის დაკავშირებული ეს, მაგრამ თუმცა პროფესიონალის რჩევები ძალიან მნიშვნელოვანია და მოდი დავიწყოთ, აი რა მოქმედებს დასუფთავების ხარისხზე, აი სასურველი შედეგის მისაღწევად რა ძირითადი ფაქტორები არსებობს, რომ ხარისხიანად დავაქვს. ესე იგი, დასუფთავებაზე მოქმედებს 4 ძირითადი ფაქტორი, ეს არის რა საშუალებებს ვიყენებთ, ანუ სწორად შერჩეული ქიმიური საშუალებები და ინვენტარი. მეორე არის დრო, ანუ რამდენი ხანი ვაყოვნებთ ამ ქიმიურ საშუალებას და რამდენი ხანი ვამუშავებთ ზედაპირს. ვაყოვნებთ, დაყონება ხო უნდა ყველახსნა საწერია, რომ დააყოვნეთ 2 წუთი. აა, წავუსვიდა უიდა და მაგნატულს მე ვტოვებდი. ხო, არა, ასე ვაკეთებ ხოლმე, იცი, ვუსვან და მე გავრბიარ სხვა რაღაცას ვაკეთებ. სწორია, სწორია. აა, ოღონდ ზედაპირს არ უნდა შეაშრეს, თორე მერე ვეღარ მოაცილებ და ქიმიური ნივთიერებები დარჩება შენ. ანუ ანუ აჰ, სწორად არ ვაყოვნებს. ანუ რამდენი დრო აქვს მაგასაც თავის? 2 წუთი ალბათ. ყველა არაწელია ეგრო, ანუ რამდენი ხანი დააყოვნეთ, ესე იგი საჭიროა ხნარის დაყონება მაგდენი ხანით. და დრო ასევე კიდე მოიცავს რამდენი ხანი ვამუშავებთ ამ ზედაპირს, ანუ რაც საჭიროა იმდენი ხანი თუ ესე გადაუცასუნებ ხელს. ეს განსაკუთრებით ეხება ალბათ ისეთ საშუალებს, რომელიც ცხიმს აშორებს მაგალითად, რომელიც რაღაცნადებს. დიახ. ერი ქიმიური შამატყვეს აჭირდება მისაშხურებლის დაყოვნება, მაგრამ ნადებს და ჩამჯდარ ჭურჭს და ასე შემდეგ აუცილებლად ჭირდება თან აწერია ხოლმე ხსნარებს დაყოვნების დრო. შემდეგი ფაქტორი არის ხახუნის ძალა, ანუ რამდენად. ხო, აი ეს მინდა კარგად ამიხსნათ, ხახუნის ძალა. ანუ უყურეთ როგორ არის, დაუშვათ ცხიმი გაქვთ და უბრალოდ ესე გადაუსვით ხელი, ხო არ მოშორდება, ანუ უნდა მიაყენოთ ძალა. ხო, ძლიერი მოძრაობა, ანუ ეგრე არა, ანუ შეიძლება დაწოლა, ხო, დაწოლა ჭირდება, ახლა შეიძლება რაღაცა გადახეხოთ, რასაც აჭირდება, მაგრამ მე ყველაფერს რა ძალი დაღონება, ან ვარჯიშობ, ან ხეხავ, ან რაღაცნაირად ძალას ვარ. და მეოთხე ფაქტორი არის ტემპერატურა. ანუ ყველამ ვიცით, რომ ანუ ცივწყალში გაზავებულ ხსნარს ჯობია თბილი წყალში გაზავებული, ხო? ანუ ეს ტემპერატურა სითბო გვეხმარება ჭუჭყის დაშლაში. მაგრამ ცხელ წყალში არ არის რეკომენდებული ხსნარის გახსნა, ანუ უნდა იყოს რაღაც თბილი უნდა იყოს რა, იმიტომ რომ თბილი წყალი უკეთ შლის დაბინძურებას. გასაგები. აჰა, სხვა პრინციპები რაც აქვს დასუფთავებას, აი თქვენას ახსენეთ. ხო, მე მინდოდა ეს მეკითხა, სწორია თუ არა. იმიტომ რომ ნუ ზემოთ თუ არ გაწმინდე, მტვერი ის ხო იყრება, მე რა აზრი აქვს ქვემოთ გაწმენდას თუ არ არის ჯერჯერობით. სწორად მიგიგნიათ, ასე ვთქვათ. აჰა. ანუ გამოცდილება ხაჩვენა მიკარნახა. ზოგი გამ ახლა ჩემს ბლოგზეც ამბობენ, რომ ანუ თავიდან მოყვა ესეთი რაღაცა, რომ დაალაგება ვინ არის ის რაღაცა, პირველი ვიდეოს ესეთი შეფასებები მოყვა, მაგრამ შემდეგ უკვე იმდენად დაინტერესდა ხალხი, თან ახლა ახალგაზრდა დიასახლისები ყავს, ახალი დაოჯახებულები, ვისაც არ ქონია შეხება ამასთან და თან ასე ვთქვათ შუახნის ქალებიც წერენ, რომ мотиваციას მატებ, აი შენს ვიდეოს უყურებ, მე ვგები და ვიწყებ დაგებას. აი შეგაწყვეტინებ და აუცილებლად უნდა ვთქვა ეს, რომ ზოგს გონია, რომ ეს არის ძალიან მარტივი, არაფერი რა მოხდა მერე. ხო, ყველა ის მე ძალიან დიდი ენერგია, ამას ჭირდება ცოდნა. ეს არის ძირითადი საქმე, რასაც ყველა ქალი სახში აკეთებს. ამიტომ ეს არც ისე ადვილია და არც ისე ყველას არ ეხება, ეგრეთ კარგად. და ანუ კიდევ ერთხელ უმეორებ ჩვენს მაყურებელს, რომ გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ იმას, რასაც როგორც საჭმის კეთებაშია, ყველა მიცი საჭმის კეთება, მაგრამ განა კარგად აკეთებს ყველა არის. ესე რა დაგაგებაში. აღიარებ. ანუ შე ყველაფერში კარგი ხარ. ანუ ზონებს სწორად გავაკეთებ. კი, ანუ ესე იგი, როგორ ვაკეთებთ? ზევიდან ვიწყებთ.
მოყვებით მერე შუანაწელს მერე და ვასრულებთ იატაკის გამოწმენას. ესე ბატონო. დავიწყე აქედან, დიახ. ჩამოვედი ქვედა თაროებზე და მიმხედე იატაკს. კი ბატონო. თუმცა ბევრი ადამიანი იყენებს ცოცხს. აი ამბობენ რომ როდესაც გვიმერე ეს პტერი ზევით ამოდისო, მაგ შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ პტერსასრუტი. მე პტერსასრუტი მიყვარს მტვერის გავამხელს. აი დუმბოს და ზედაპირზე თუ მაგიდაზე ჯერ სანამ სველ ტილოს გადავუსვამ, ჯერ გადავდივარ ეს რა ქვია, პტერსასრუტს ვიყენებ. სპეციალური ესე იგი. კი, კი და იღებს მტვერს და მერე უკვე ტილოთი და ნარი შეგდასეთ. მტვერი არის ის ანუ სველი ტილო არ შეიძლება ეგრევე, იმიტომ რომ ჭუჭი მოძელთ არის. არა, ნუ გავცოდნე ყოფილო. ეს ალბათ სველი ტილოთი. დიდი ხნის დასალაგებელი სივრცის ამბავია. არა, არა, შეხედე ქალაქ გარეთ ცხოვრობ და ბევრი ადამიანი ვინც ცხოვრობს ქალაქ გარეთ, გაცილებით უფრო და ქალაქის ცენტრში ბევრი მტვერი გროვდება ადამიანები, ვინც ფანჯარას ხშირად აღებენ. მე სულღია მაგ ფანჯარას და ცხოვრობ ფილარმონიასთან და მოგეხსენებათ ახლა იქ რა ცხდება და გილოცო. გილოცო და ხალხს. ეს პილესოსიც შეიძლება, პტერსასრუტიც შეიძლება არ მეყოს ის მტვერია. განვაგრძო ცხოვრება. ძალიან დიახ, ანუ არ შეიძლება ტყიანი ზედაპირის ეგრევე, ასე ძალიან დამტვერილის სველი ტილოთი, იმიტომ რომ ჭუჭის მოზელთ, ასე ვთქვათ რა. მნიშვნელოვანია ასევე სწორად შერჩევა, ხო, იმ საშუალებების, რასაც ვიყენებთ დასალაგებლად. კი, მადლობა ღმერთს, უკვე გვაქვს ბევრი. 13 საუკუნეში ვართ, ანუ წარმოებლების თუ ფიქრობენ რა შემოგთავაზონ, როგორ გამიმარტივონ დასუთებების პროცესი, ეს ეხება როგორც აპარატურას, იგივე 1000-ნაირი ის გამოდის, ხო? პტერსასრუტი და ქიმიური საშუალებებსაც ეხება ეს, ანუ ღრუბლები, ახლა ადრე მასუთაებით, ჩვეულებრივი ტილოებით რაღაცნა ტასასმოს დავჭრიდით და ამით მასუთაებდნენ ჩვენი ბებიები, ხო, და უშუალოდ. მაგრამ ეხლა გვაქვს ბევრნაირი ტილო, მიკროფიბრები, იქ რაღაცა ვისკოზის ტილო, ამის ტილო, ანუ ყველა ზედაპირისთვის საჭირო არის შესაბამისი ტილო. მერე დაგათვალიერებინებთ ყველა. გვაქვს ყველა. აი. გვაქვს ყველა ფერი. ზოგადად როგორ ჯობია ისეთ რომ ოთახში რომ შეხვალთ, თან იქონიოთ ყველა საწმენდის საშუალება, მაგალითად აი ესეთ კალათში თუ მომაწოდებთ, თან ავიღებთ. აი, რომელი იქნება ეს კალათი თუ ეს კალათი? ეს კალათი, ანუ ესეთი კალათია, შეიტანოთ თქვენს ოთახში, სადაც ლაგებას აპირებთ. სამ მხარეს ჩააწყოთ ქიმიას, აქეთ მხარეს რაღაც ტილოებს, რუბლებს, ხელთათმანებს და ანუ არ მოგიწევთ ოთახიდან ოთახში სიმ რაუის დამჩა, უეს დამჩა და რაღაცა, ყველაფერი გექნებათ თან. რაც შეეხება ესეთი კალათები, ჯობია რომ იქონიოთ აი ყველაზე მინიმუმ სამზარეულოში და სააბაზანოში. ორი სხვადასხვა. ხო, იმიტომ რომ აი დაუშვათ რაღაცა უცებ დაგეღვარათ, ხო, და გეზარებათ ხა იქ წასვლა. შეიძლება ის დატოვოთ. ამიტომ თუ ხელისახლოს გექნებათ, ეგრევე გააღებთ კარადას, ამოიღებთ რაღაცას, გადაუსვამთ და დამთავრებული იქნება. თუმცა ხანდახან პატარა სივრცეებში ცხოვრობთ, პატარა ოთახებში და ის ძნელია არ არის, ხო? ნათია, ჩემი სუსტი წერტილი არის აბაზანა და სამზარეული. ხო, აბაზანაში მანიაკალურად ვალაგებ ყოველ წუთას. ხო, ეხა რაც შეიძლება რა რჩევებს მომცემთ ამასთან დაკავშირებით? ცოტა მანიაკიზმიდან გამოვიდე და ამას ზოგადად ფანატიზმი არც საქმეში არ გვარგია და მე არ მივესალმები რაღაც ზესტერილ გარემოს. ხო, არა, ხო, სადაც ბაქტერიები არ არის და ასე შემდეგ, ანუ რაღაც დოზის საჭირო არის ჩვენი იმუნიტეტისთვის. თუმცა სისუფთავე აუცილებელი არის, რომ პირიქით დაავადებები არ დაგვემართოს. რაც შეეხება აბაზანის სისუფთავეს, აბაზანაში აი ცოტა დრო მაქვს, უცებ. როგორ ვაკ, აი რას ვაკეთებ სასტრაფო წესით და როგორ? ნიჟარა უნდა იყოს მოწესრიგებული, სარკე, იმიტომ რომ ადამიანი რო შემოდის პირველ რიგში წეთების სარკეზე მოდმევა. ხო, ანუ წეთების სარკეზე ნიჟარა ყველაზე მინიმუმ და უნიტაზე უნდა იყოს მოწესრიგებული, იატაკი მოწვენილი. ეხა იქ გამწოვი შეიძლება მიატოვოთ რაღაცა წერი და რაღაცა, ხო, ეს უკვე ღმა დალაგება. ზედაპირულ დალაგებაში პროგრამა მინიმუმი არის: ნიჟარა, სარკე, უნიტაზე, იატაკი. და უკვე რაღაც სუფთა გარემოს შთაბეჭდილება იქნება. რა შეიძლება ეხა აბაზანაში ხშირად გროვდება ხოლმე შოვებს შორის ობი, ანუ ამას თავიდან ვერ აირიდეთ, მაგრამ შეიძლება წარმოქმნილ დრო გაახანგრძლივოთ, როგორ, ანუ ბანაობისას უნდა ჩართოთ გამწოვი,
Banal. Interesor ceva. Ortcli. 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 Da, amas tunda tsodna. Imitor arunda moxtes nikel sikragatsa metals, imitor internet gaapuchebs, aqdenas agarekvem debareba uqera. Da aseve ik daushvat khes gagipuchebt marmarilos dapirebi tu gaqta. Chven sheizleba mevigot zianits, kho? Kho, anu chvens unda gaviketot. Irvade, anu allergiu adamianebs sartut arvuchev, amas jobia ro sxvas gadaabarones sakme, an არ გააკეთონ საერთოდ, იმიტომ რომ ბევრს მიუღია ინტოქსიკაცია, ამის გავსი სამუშაოს შემდეგ. ხო და ჩემ ხელა გოგოებს მივმართავ. Ცოდა ძმარია ორიეთ და მშვენივრად ხერხავს. არა, სოფიკო, არა. ეს ახალი საშუალებები უკვე მაგასაც შეიცავს, ბევრად დახვეწილი ფორმულები. Და პირბადე რო არ დაჭირდება, ხო და ჩემ ხელა გოგოებს მეთქი, იმიტომ თქვი, სანამ მივალ იქამდე, ნუ. ეხა მიგიყვანთ სამ წუთში იქამდე. კი, რეკლამის შემდეგ ვიყავ. ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად გამოცდილებისა, ძალიან კარგი და სასარგებლო რჩევები მივიღეთ, იმედია მაყურებელმაც და დიდი მადლობა.